გამარჯობა, ამ ვიდეოში გასწავლით პარამეტრების გასწორებას Sony Vegas-ში, ან უბრალოდ ახალი პროექტის შექმნას. პირველ რიგში, როდესაც Sony Vegas გახსნით, შეიძლება File New, რა თქმა უნდა. აქედან შეგვიძლია ვირჩიოთ რეზოლუცია 1920x1080 ნიშნავს, რომ ეს არის Full HD სტანდარტული ვიდეო დღეისთვის. აქ არის 29.9 FPS-ი. შეგვიძლია ვირჩიოთ 60. სტანდარტი 30 FPS-ია, მაგრამ 60 უფრო უკეთესია. მე უფრო ვირჩევ ხოლმე Full HD-ს, ანუ 1920x1080-ზე და 60 FPS-ით. მაგრამ მე არასდროს, თითქმის არასდროს არ ვირჩევ ამას ამ New Project Setting-ებიდან. Sony Vegas-ი ავტომატურად როდესაც ირთვება, აქვს თავისი რეზოლუცია, უმეტესად ეს არის Full HD და 30 კადრ წამში. ანუ ვიდეოს რომელსაც ჩააგდებთ, შეგეკითხებათ იმ რეზოლუციაზე დასვას თუ არა პროექტის Setting-ები, ანუ პარამეტრები. როდესაც უკვე ავირჩევთ რაც გვინდა, შეგვიძლია უკვე ვიდეოს მონტაჟი დავიწყოთ და უკვე ახლა გიხსნით პარამეტრების გასწორებას. თუ რაიმე არასწორად დააყენეთ ახალი პროექტის შექმნისას, შეიძლება შეხვდეთ File Properties და აქედან იგივე ტიპის მენიუ გამოვა, საიდანაც შეგვიძლია ვირჩიოთ რეზოლუცია, იქნება ეს თუ Frame Rate. პირდაპირ შეგვიძლია ჩავწეროთ 60 და აქაც რეზოლუცია რაც გვინდა. შემდეგ apply და OK. რაიმე ვიდეოს ჩავსო. აი შეგვიკითხა ამ რა ვიდეოსაც ვცო, მაგაზე თუ გინდა გაასწორო ეს მთლიანი პროექტი. რადგან მე ვიდეოს ვიღებ Full HD-ზე და 60 FPS-ზე, შემიძლია ეს დავაჭირო და არაფერი თქმის არაფერი არ შეიცვლება. დავუშვით პატარა ნაწილს ამოვჭრი აქ. მოვაცილებ, მოვნიშნავ ამას და დავარენდერებ, რომ განახოთ რენდერის setting-ებიც. შემდეგ ვაჭერთ რენდერას და ყველაზე ადვილი ფუნქცია, ასე ვთქვათ, რაც აქვს, არის AVC AAC. და აქ შეგვიძლია პირდაპირ ავირჩიოთ Full HD 30 FPS-ი ან 60 FPS-ი, მაგრამ შეგვიძლია 30 FPS-იც გადავაკეთოთ ამ ღილაკზე დაჭერით, რომელსაც ქვია Customize Template. და აქ ვწერთ 60. ოკეი. თუ მაგალითისთვის გვინდა, რომ ტელეფონისთვის დავარენდეროთ და ვერტიკალური იყოს ვიდეო, პირველ რიგში შევდივართ ისევ პროპერტიზში. ტელეფონისიც იგივეა, უბრალოდ 1920 უნდა იყოს სიმაღლეში, ხოლო 1080 სიგანეში. apply. ოკეი. შემდეგ უკვე ესეთი ვიდეო რო შევინახოთ, რენდერის დროს აუცილებელია გავასწოროთ ეს ყველაფერი. ანუ შევდივართ რენდერას. შემდეგ, როდესაც ავირჩიოთ აი მაგალითისთვის AVC AAC, და აქ ავირჩიოთ ინტერნეტ 1080 25 FPS. ამის FPS-ი შეგვიძლია შევცვალოთ Customize Template-ით, ამ ხილაკის დაჭერით. აქ ჩავწერთ 60 FPS და რადგან Full HD აქ არჩეული, ეს ავტომატურად და რენდერებს ჰორიზონტალურ რეჟიმში. ამიტომ აქედან ავირჩიოთ custom frame size და აქედანაც იგივე ჩავწეროთ, რაც პარამეტრებში ჩავწერეთ. ანუ სიმაღლეში უწეთ 1920, ხოლო სიგანაში 1080. და ოკეი. შეხა უკვე ამით რომ დავიწყებ დარენდერებას, უკვე დაარენდერებს ტელეფონის რეზოლუციაში 60 FPS-ში. აი როგორც ხედავთ, ვერტიკალური ვიდეოა. ვერცხავთ ვერტიკალური ვიდეო. თუ ვიდეო დაგეხმართ ან მოგეწონათ, მოიწონეთ რა თქმა უნდა ვიდეო და გამოიწერეთ არხი. უკვე თითქმის ავდივარ 1000 subscriber-ზე. და მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.